მოგესალმებით მეგობრებო და ჩემი ჯგუფის გამომწერებო, ეხლა დავიწყეთ მორიგ ობიექტი, უფრო სწორად დავამთავრეთ და ვაკეთებთ პლინტუსებს. სად რბილი იატაკები, რბილი იატაკების დაგებასთან დაკავშირებით თუ რამე შეკითხვები გექნება, თუ რამე დაგება დაგჭირდებათ ნებისმიერ სირთულის სამუშაოებს შევასრულეთ უმაღლეს დონეზე. შეგვიძლია ჩვენი გაკეთებული ობიექტების ადგილზეც მიგიყვანოთ და განახოთ. აი ეს არის რბილი იატაკი. ეს დომინოში ვიყიდეთ, ახლა იმ პლასმასის პლინტუსებს ვაყენებთ მოკლედ. ახალი დაგებული არის და ახლა ამას უნდა დაპილასოსება და დავარცხნა. ძალიან კაი ხარისხის რბილი იატაკია. ნებისმიერი თუ რამე შეკითხვები გექნებათ ასე შემდეგ, ნებისმიერ დროს დაგვიკავშირდით. დაგეხმარებით ყველანაირად, ასევე მასალების შეძენაში. წებო იქნება საჭირო თუ რბილი იატაკი თუ პლინტუსი, ნებისმიერ ფორმაზე გავაკეთებთ თავიდან ბოლომდე ყველაფერს. დავიწყო და დავამთავროთ, ჩაგაბარებთ ყველაფერს გაკეთებულს. დაგვირეკეთ ნებისმიერ დროს, მუშაობთ როგორც თბილისში, ასევე რეგიონებშიც.